საქართველოს მართლმადიდებელი 60 ქულო ეკლესია 14 ოქტომბერს სვეტიცხოვლობას აღნიშნავს. დღესასწაულთან დაკავშირებით უწმიდესმა და უნეტარესმა, სრულიად საქართველოს კათოლიკოს პატრიარქმა, მცხეთა თბილისის მთავარეპისკოპოსმა და ბიჭვინთისა და ცხუმაფხაზეთის მიტროპოლიტმა ილია მეორემ, საპატრიარქო ტახტის მოსაყდრე, სენაკისა და ჩხოროწყუს მიტროპოლიტ ჩიოსთან, წმინდა სინოდის წევრებსა და სხვა სასულიერო პირებთან ერთად სვეტიცხოვლის საპატრიარქო ტაძარში საღამოს ლოცვა აღავლინა. საქართველოს ეკლესიის მეთაურმა შეკრებილი მრევლი და 60-მდე ახლა ჯვარდაწერილი წყვილი დალოცა. სვეტიცხოვლის მადლი გეწეოდეთ თქვენ და საქართველოს. ჯვარდაწერილებს ულოცავ ამ მადლის მიღებას. მშვიდობა, სიხარული, სიყვარული სუფევდეს თქვენს ოჯახებში და თქვენს გარშემო. ჩვენთან არს ღმერთო. იქამდე კი სრულიად საქართველოს კათოლიკოს პატრიარქის ლოცვა-კურთხევით სვეტიცხოვლის საპატრიარქო ტაძარში საყოველთაო ჯვრისწერა ჩატარდა. სასულიერო პირებმა 60-მდე წყვილს დაწერეს ჯვარი. სრულიად საქართველოს კათოლიკოს პატრიარქის ლოცვა-კურთხევით სასურველია, რომ ყველა ქრისტიანმა წყვილმა, ვინც საქართველოში ცხოვრობს, დაიწეროს ჯვარი და მიიღოს მონაწილეობა ჯვრისწერის წმინდა საიდუმლოში, რადგანაც წმინდა ეკლესიის ლოცვა-კურთხევა, მისი მადლისმიერი ზემოქმედება ჩვენს ოჯახებს კიდევ უფრო განამტკიცებს წმენასა და სულიერებაში. საეკლესიო სწავლებით ჯვრისწერის ანუ ქორწინების საიდუმლო არის ერთ-ერთი შვიდთაგან. იგი არის უმნიშვნელოვანესი წმინდა ეკლესიის წიაღში მყოფი ადამიანებისთვის. როგორც ჩვენ დღეს წავიკითხეთ ლოცვებში, ის ვინც ღმერთმა შეაუღლა, მას კაცინო განაშორებს. ამიტომაც წმინდა ეკლესიის ლოცვა-კურთხევა ნებისმიერი ოჯახისთვის აუცილებელია და ზოგადად ეს არის უძველესი საიდუმლო და წმინდა ეკლესია დღემდე გულმოდგინებით აღასრულებს ამ საიდუმლოებას. ჩვენ მათ ვუსურებთ ეკლესიის სულიერ გალავანში ყოფნას და ეკლესიასთან დაზიარებას. აღსანიშნავია, რომ საყოველთაო ჯვრისწერის ფარგლებში უკვე 1000-მდე წყვილმა დაიწერა ჯვარი. იდეის ავტორი ზვია ცეხნიაშვილის განმარტებით, ჯვრის დაწერის მსურველი კიდევ ბევრია და ყველას მიეცემა შესაძლებლობა ეზიაროს ამ წმინდა საიდუმლოს. საყოველთაო ჯვრისწერა ხვალყოფა წმინდა სამების სახელობის საკათედრო ტაძარშიც გამართება. მოგესენება, ჩვენი კათოლიკოს პატრიარქი ბრძენია და მუდამ ეძებს გზებს, რომ რანაირად მიიყვანოს, გააღრმავოს სულიერება, მართლმადიდებლური წმენა თავის მრევში და როგორ მიიყვანოს ტაძარში. ჩვენ გასოთ მის მიერ დაწყებული არაჩვეულებრივი პროექტი საყოველთაო ნათლობის შესახებ, რის შედეგადაც აგერ 37,000-მდე ბავშვი მოინათლა და დაახლოებით იმავე სისახლეს მიზნად საყოველთაო ჯვრისწერები. როცა მან აკურთხა და ბრძანა, რომ ვისაც აქვს ოჯახი და ჯერად ჯვარი არ დაუწერია, დაგოვალოთ ჩოხოსნებს, რომ მიუყვანოთ ეს ხალხი ტაძრებს. ჩვენ შევეცდებით პატრიარქის ჩოხოსნები, რომ მისი ლოცვა-კურთხევა ბოლომდე შევასრულოთ და საქართველოში ადამიანი აღარ წყვილი აღარ უნდა დაავტოვოთ ჯვარ დაუწერილი. შევპირდით უწმინდეს. ძალიან დიდი სიხარულია ჯვრისწერა, რა თქმა უნდა 10 წელია ერთმანეთის ცოლხმარი ვართ, მეუღლეები ვართ და გადავწყვიტეთ ამ პროექტით, რომ დაგვეწერა ჯვარი და ავიყოლეთ მშობლებიც. ჩვენთვისაც ძალიან დიდი ბედნიერებაა, რომ შვილთან ერთად დავიწერეთ ჯვარი. ნამდვილად ძალიან დიდი დღეა ჩვენთვის, ყველასთვის. ეს ჩემმა ახლობელმა ჩოხოსანთა წარმომადგენელმა ბატონმა ზურაბმა გადმოცა სიდამონიძემ ასეთი ინფორმაცია, რომ კეთდებოდა ჯვრისწერა და თანახმად ვიყავი თუ არა და დიდი სიამოვნები დავთანხმდი. ყველა ოჯახისთვის, ვინც დაოჯახებულია და ვისაც ქართული ოჯახი შექმნა, აუცილებელია, საჭიროზე მეტი აუცილებელია, რომ მათი ჯვრისწერა იყოს რეგისტრირებული ასე ღიად ყველასთვის. მადლობა ყველას, ვინც პირადად პატრიარქის ლოცვა-კურთხევით დიდი წვლილი გაიღო. სვეტიცხოვლობის დღესასწაულთან დაკავშირებით სვეტიცხოვლის საპატრიარქო ტაძარში სადღესასწაულო წირვას უწმინდესი და უნეტარესი სრულიად საქართველოს კათოლიკოს პატრიარქი აღავლენს. საღვთო ლიტურგია დილის 10 საათზე დაიწყება.